ანუ მინდა პრეტენზია მე რატო დამიხმეთ ცოტა დრო. დავიწყოთ, მოდით. მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავდით, რომ მე კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს გიორგი მიქანაძე, ნინო ჩარკვიანი, ნიკოლოზ მჟავანაძე, მაია ორჯონიკიძე. მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენს ხელისუფლებას აქვს გაცხადებული, რომ ეს ადამიანები გულისხმობს სააკაშვილს და მის თანაგუნდელებს, არიან ძებნაში, პრეზიდენტს ყოფილს აქვს ბრალი წაყენებული, ვხედავთ, რომ ისინი ინიშნებიან უკრაინაში. აი თქვენი შეფასება მაინტერესებს. მოუსმინეთ პოლიტიკოსებს, გადმოვერთოთ ეხა თქვენზე. მოდი დავიწყოთ თქვენგან, ბატონიკა. ვიცით რა, ისე წარმატებით ხორციელდება უკრაინაში განსაკუთრებით ძიმე დამნაშავეთა ექსპორტი, რომ მე არ გამიკვირდება ცოტახანში, მეგის ქარდავა ვიხილო უკრაინის სახალხო დამცველად. ისიც რა არის, ეხა წარმოვიდგინოთ პარალელი გავალულოთ ჩვენ სიტუაციასთან. დღეს რომ იანუკოვიჩი დაინიშნოს პრეზიდენტის ან პრემიერის მრჩევლად, ეს იქნება თუ არა უკრაინელი ხალხის შეურაცხყოფა? რა თქმა უნდა იქნება. რა თქმა უნდა შეურაცხყოფა იქნება. რატომ ის ხო სუვერენი? არა, ეს ადამიანი ძებნილია, აზაროვი და იანუკოვიჩი არის ძებნილი და დღეს რომ ჩვენ ეს ადამიანები დავნიშნოთ აქ რაიმე თანამდებობაზე. და რატომ ნიშნავენ? ხო შეკითხვა ეს არის. არა, ეს არის შეურაცხყოფა და ჩვენთვის ეს არის. აი რატომ ნიშნავენ? შეურაცხყოფა გავიგეთ, რა თქმა უნდა თქვენ. რაც არ უნდა ურთიერთობაც ქონდეს პოროშენკოს სააკაშვილთან. მან თქვა რომ მე რაღაც 30 წლიანი მეგობრობა მაკავშირებსო. ეს არის პირველ რიგში არადიპლომატიური ჟესტი, იმიტომ რომ დღეს მაგალითად მე მოუსმენდი ტელევიზიით კალანდაძე გამოვიდა საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე და თქვა რომ სირცხვილია რატო იბარებენო უკრაინის ეს. ესე იგი, როდესაც ქვეყანა ნიშნავს ინტერ ესე იგი ძებნილ პიროვნებას, წითელი ცირკულარი ძებნილ ადამიანს კი გზაიხსნება უკრაინაში. რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ? არ უნდა დაიბაროს ელჩი რომ მოისმინოს? და მე ვფიქრობ რომ იცით რა არის, ქალბატონო იკა, ჩვენ უკრაინას საკმარისად ვეხმარებით. თვით ჯანდაცვის მინისტრმა თქვა რომ ყველაზე დიდი დახმარება ჯანდაცვის კუთხით გაუწია საქართველოს უკრაინას. ჩვენ ვეხმარებით რაც შეიძლება. მე ეხლა მე უსმენდი ბატონ ბოკერიას, ეს სიცრუის ტირაჟირება იყო და მან თქვა რომ ვითომ ღარიბაშვილმა თქვა რომ იარაღი არ უნდა მიეწოდოს უკრაინასო. მან თქვა რომ იარაღის მიწოდებით ვერ გადაიჭრება პრობლემები, იმიტომ რომ თუ ამერიკა მიაწვის, ამერიკა მიაწვის, არა, ამერიკა თუ მიაწვის იარაღს, იქვე არის რუსეთი, მიაწვის ორჯერ. და იცით რა არის, მე ვფიქრობ რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადებები უკვე ძალიან შორს წავიდა. გამოვიდა ადამიანი და თქვა უკრაინის არმიას შესწევს უნარი მთელი რუსეთი დაიპყროსო. ამ დროს გამოდის პოროშენკო და აცხადებს რომ ჩვენ არ შეგვიძლია იარაღით ამ კონფლიქტის. არა, არა, დებატების რეჟიმია, აქაც არ დაგვიხალოთ რომ ძალიან ხავთ. აი წამყვანი ფსიქიატრებიც ვეღარ უშველიან სააკაშვილის განცხადებს. არა, ეს ახლა შეუძლებელია ამის მოსმენა და. ქალბატონო მაია, თქვენ რა სიტყვით? მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, ძალიან საინტერესო სანახაობასთან გვაქვს საქმე. დიდი მადლობა, ვისი ამოვნე. თან ცოტა გამხიარული კიდევაც. რამ გაგამხიარულა? ქალბატონ მაკობახიძემ გამამხიარულა ძალიან, იცით? იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ის რასთანაც ჩვენ გვაქვს ახლა საქმე, აქ იმდენად პოლიტიკასთან არ არის, პოლიტიკის სიბწყე არ არის, რამდენადაც ფსიქიატრიასთან პირდაპირ. ერთი და იგივე ტერმინოლოგიით საუბრობთ. ეხლა ამ წუთში არა, იმიტომ რომ იცით რა არის, კარგით, შევარბილებ და ვიტყვი ფსიქოლოგიასთან. მაშინ, იმიტომ რომ იცით რა არის, ამ ხელისუფლების დავანებო თავი ცოტა ხნით წინა ხელისუფლებას. იცით, აი ვიღაცა მე შეიძლება, აი მე რაღაცა პრობლემა რომ მაქვს, ხო, აი დავშვი რაღაცა პრობლემა აქვს ფსიქოლოგიური ან ფიზიკური, ხო? და ამ დროს ვიღაცა მეზობელი მყავს და იმას ყველა ჩემ პრობლემას ვაბრალებ იმას. ნუ შეიძლება ერთხელ მომისმინონ, მეორეჯერ მომისმინონ. ესე ნუ ხوار შეიძლება მთელ ეს 9 წელი. არა, მეზობელს არ გული ამ შემთხვევაში უგულისხმო. არა, მან ქალბატონ მანანამ ვიდააბრალა. არა, სხვა რამეს ვლაპარაკობ. როდესაც შენ მუდამ შენ პრობლემებს აბრალებ სხვას, იმას თავის პრობლემების ყოფნის. იმასაც ხო ქონდა პრობლემები წინა ხელისუფლებას. ამაზეა ლაპარაკი და ნუ მინიმუმ ფსიქოლოგის დახმარება ჭირდება ზოგადად დღევანდელ თავობას. მაგრამ რატომ? თუ შეიძლება რომ აი როგორც ნიკოლოზი არა, როგორც ნიკოლოზი უსმენდი, თუ შეიძლება რომ არ გამაწვით ეხლავე მივა, იმიტომ რომ იცით აი შავა რამიშვილმა, ინგა გრიგოლიამ ძალიან მარტივი კითხვა დაუსეს ქალბატონ მანანა კობახიძეს. კარგით, გასაგებია, ყოველთვის გასაგებია, თქვენ უსიამოვნოა რომ თქვენგან ასე იგი კრიმინალებად შერაცხული ხელისუფლების ყოფილი ხელისუფლების წევრები დაინიშნენ იქ, მაგრამ იქნებ თქვენი ახლა ნუ უმარტივესი კითხვა დასვი ხო შალვა? იქნებ აი თქვენშიც არის რაღაც მიზეზი და ისე ესე იგი არანაირი აი მეორეჯერ, მესამეჯერ, სამჯერ დაუსრაცხყოფს ხო დაგონებ. საერთოდ თავში რომ პრობლემებს არ ეძებს. ეხლა მე გეტყვით მაგასაც. და აი ამ ფონზე სამჯერვე მიდის ერთი და იგივე სამჯერ უარყო.
ხო, სამჯერ უარყო ზუსტად მამლის ყივილ, პინგვინის ყივილამდე. ხო და ეხლა საქმე რაშია, იცით რომ დავანებოთ თავი რომ აბსოლუტური არათვით კრიტიკულობა, აბსოლუტური არათვით კრიტიკულობასთან გვაქვს საქმე. დავანებოთ თავი რომ კომპეტენციის თითქმის ნულოვანი ხარისხი გვაქვს ამ ხელისუფლებაში, რომ ზუსტად იმდენჯერ გაერღვათ ბიუჯეტი, რამდენი წელიც არის ხელისუფლებაში. დავანებოთ იმას რომ დოქსოპულოსავით ლარს დედა აღარ ყავს. Ну, бэм рагацас, მაგრამ უბრალოდ, აი, ერთ ყველაფერს თავი დავადგენ. შეუმცდარი ხო არავინ არ არის რა. ახალი ამბავია, რომ წინა ხელისუფლების შეცდომები ქონდა, არ არის ახალი ამბავი. მაგრამ როდესაც შენ ორი წელია ხელისუფლებაში ხარ და საკმარისი დროა ეს იმისთვის, რომ თუნდაც არა მხოლოდ წინა ხელისუფლების შეცდომები გაიზვალისწინო, არამედ საკუთარი შეცდომებიც. მადლობა, ქალბატონო, აი, არასწავლად უკრაინაში მიმდინარე პროცესები და ჰაშვაში იყო ხა ქართული ოცნების და ნაციონალების ერთმანეთთან დაპირისპირება და თქვენი პოზიციების დავშვა და ეს არის კონკრეტულად რატომ გითხარი რატომ ნიშნავს მე მიმაჩნია რომ ზოგადად არის დიპლომატიური თვალსაზრისით როგორც თქვა არის ძალიან სერიოზული შეცდომა მაგრამ ერთი ფაქტი მახსენდება კარგი ქართული ნაწარმოები გქონდა ესეთი მაოხრებელი მკვტარი რა ანუ ჩვენთან მოკვტა ხო მოკვტა და იქ მე იქ არსებობით აგრძელებენ ესე იგი ხელის შეშლას ჩვენი ქვეყნის თუნდაც ორ ქვეყანას შორის რატომ დაინიშნა ამაზე ასაუბარი რატომ ფაქტია რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ფუჭდება ოფიციალურ დონეზე ეს არის წაცახა ფაქტი ხო ანუ გადადო იქ შეხვედრები ასე შემდეგ გაფუჭდა მაგრამ არის დანაშაული იმიტომ რომ ჩვენთან მოხდა ესე რომ ვთქვათ კოჰაბიტაციური მომენტი თუ შეიძლება ჩამოვაყალიბებ აზრს ხო კოჰაბიტაცია მოხდა ჩვეულებრივ შეიცვალა დემოკრატიული გზით თავრობა და ეს თავრობა ეხა არის გამოთავისუფლებული ხო თავისუფლა ჩვენ ვიცით ეხა საქართველოში რა ხდება რო იქ იძებნებია რო იქ დეტალებია რო იქ პრობლემებია მაგრამ ყავს ასევე უკრაინას გერმანიიდან მოიწვიეს ძველი მთავრობის წარმომადგენლები ლიტვიდან ბალტისპირეთიდან მაგრამ პრობლემა სად ზუსტად მაგ არის პრობლემა რო ძებნ ნილები მოიწვიეს. აქ არის ყველაზე სერიოზული პრობლემა, როგორი? საიდან მოიწვიეს? საქართველოდან. ეს არის სერიოზული ანალიზი გამიკეთეთ რატო? ეს ხალხი განგები ხო? ანალიზი, იმიტომ რომ იმ ხალხს გონია რომ ესენი არიან რეფორმატორები, იცით რომ თავიდანვე სათავეში იქ ვიდრე კონფლიქტი დაიწყებოდა. გონიათ რას ნიშნავს? სულელები არიან. გონია თუ არის? ბატონო შავარ არა, მარტივია ძა. ბატონო შავარია რა. ერთი მომენტია, 9 წლის განმავლობაში მართავდნენ ქვეყანას, გამოსtildeება დააბრუნეს. ავად, კარგად გამოსtildeება ქვეყნის მართვის გამოსtildeება აქვს და სათავეებში რო იყვნენ ხო იცი ჩვენი თავრობის წარმომადგენლები იმაში უკრაინაში რევოლუციის დროს გონიათ ჩვენს აძლევდნენ ისინი კომპეტენტურები რატომ აი ხა კვიტაშვილს როგორ ფიქრობთ იცნობ და ვინმე უკრაინაში ვინ უთხარ რო კომპეტენტური ხო დიდი მასშტაბის გებობა რო მინისტრად ნიშნავ რაიმე ხონდა გონიათ სააკაშვილი კომპეტენტური გეკითხები აი როგორ დათა თაკაში შედი მე გავხსენ მე ხარი ხარ და არა მე გეკითხები არა მე ხარ არა ხარი არა მოხალაკე დია გავცეთ გასცე მე ვიცი როგორც ერთ დათა თუთაშიაშია ნათქვა ერთი კაცის ნახელავი არის ესო მე არ ამგონია ხა ისეთ რა არის არ გვინდა ეს ზედმეტი კეკლუცობა ხა ყველა კარგად ხდება რომ იქ იმ მინისტრების დანიშნა აქ სააკაშვილის მოყვანა ხელისუფლებაში ადრე ეს არის დასავლეთის გარკვეული წრეების დამსახურება ხა ისეთ რა არის ხა იმ გადა არა ვინასაუბროს მასონებზე დასავლეთი გარკვეულ რეკომენდაციას უკეთებს ამ საკითხში უკრაინის ხელისუფლებას გონიათ რომ სააკაშვილი გარკვეულ წარმატებებს მოუტანს მათ მაგრამ ისინი ძალიან ცდებიან იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიხილეთ რა მოუტანა სააკაშვილის ხელისუფლება საქართველოს აქედან გამომდინარე ეს არის ვირუსივით ჩვენ ეს კარგი დაასრულეთ ნიკო სამწუხაროდ შეცდომებზე უკრაინელები ასწავლობენ ისინი მალე მიხვდებიან რომ რა მე მართლა მეცოდება უკრაინელი ხალხი იმიტომ რომ მათ თუ გონიათ რომ სააკაშვილი რომელიც ფიქრობს მოდი თქვათ ისიც რომ წლების მანძილზე უკრაინაში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა იყო კორუფციის ვინც ახალ მაინც არის ნამყოფი უკრაინაში ჩვეულებრივად მანქანის გაჩერება, ქთამის მიცემა, ჩვეულებრივი ამბავი იყო, მათ ვერ შეძლეს საკუთარი ძალებით და მოიყვანეს ადამიანები, რომლებსაც რაღაც წარმატებები, რაღაც მიმართ. აი, მოდი ნინოსთან გადავიდეთ ეკა შენი არჩევა. არ არის აუცილებელი. პატეც რატო არის? კი ბატონო, არ არის აუცილებელი. არა, რატო არის ეკა? გეხვეწები დროზე ასე და ესე დემოკრატია. არა. აკონტენტი ხო არ არის? ყველა თანაბარი დრო. არა, ნინოს ჩაქვია. გიშენდი.
პოლიტიკური გაერთიანება რეფორმატორები პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. საქმე რა შეიძლება იცით, ნაციონალური მოძრაობა 9 წელი კი არ არის მხოლოდ ხელისუფლებაში. ისინი შევარდნაძის დროიდან მოყოლებული დიდი ხანია პოლიტიკაშია და მათ თავიანთი 25-წლიანი დაახლოებით პოლიტიკური მოღვაწეობა კარგად გამოიყენეს საერთაშორისო ქვეყნებში კავშირები და მათ გამოიყენეს სათავისოდ, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ აქ არის ჩვენი ხელისუფლების რა თქმა უნდა ძალიან დიდი უნარობა, რომ მათ სწორი დიპლომატია ვერ აწარმოეს უკრაინასთან, ისო ჯანდაცვის მინისტრი ჩავიდა და პროდუქტები დაეხმარა, ის რომ დაუშვათ რა, ეს რა თქმა უნდა არის, არა რა, თუნდაც პროკურატურამ მაშინ აქვე ძალიან დიდი სისუსტე გამოიჩინა, რომ მათ სწორად ვერ მიაწოდეს ინფორმაცია, როგორ ადამიანი წითელი ცირკულარით ძებნილი და ის არ ამგონია, რომ მათ ინფორმაცია არ ქონოდათ ამის შესახებ უკრაინაში გამოიჩინა. რომელ დიპლომატიაზეა ლაპარაკი? ცხდებიან ხვალზე, რომელ შენობას ააფეთქებენ და რომელ მინისტრებს გაიყოლებენ კაცილმარიცის და პრობლემა იცით რაშია? ჩვენი მხრიდან შეიძლება ყველაფერი გაკეთდეს, მაგრამ პრობლემა იცით რაშია? ამ ხელისუფლების მოსვლის წინა პერიოდში არასამთავრობოების დონეზე აქტიურობდა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და იცით რატო? მათ ჰქონდათ უფრო მეტი შიში და ეხლა იმ დონეზე მივიდა საქმე, რომ გიგა ბოკერია გამოდის და ნულოვან ტოლერანტობაზეც კი არ თulis რომ ის იყოს შეცდომა. ეს იყო ძალიან დიდი ჰიპოთეზა. აი კორუფციასთან დაკავშირებით საქართველოს ხალბატონო, ეკა იყო ელიტარული კორუფცია. კი დაბალ დონეზე არავინ არიღებდა ქცავს, მაგრამ ჩვენ მოწარმოვაჩენთ ისე, რომ უკრაინული ხალხის არ შეუძლია კორუფციასთან წინააღმდეგ ბრძოლა. მაშინ იყო არ იყო პოლიტიკური, არა, პოლიტიკური ნება არ იყო, უბრალოდ და იმიტომ ხდებოდა ეს ამ პროცესს. ერთი ჰიპოთეზა შეგვა შემოგთავაზოთ ყველას და მინდა პასუხი გაგცეთ. ჩემი აზრით, ჩემი აზრით არ არის თქვა პრობლემა იმაში, რომ კომუნიკაცია არ იყო კარგი. აი ეგეთ ჰიპოთეზას შემოგთავაზებ. ჩვენმა ხელისუფლებამ ახალმა დაიჭირა კურსი რუსეთთან ნორმალიზაციის კუთხით. სხვათა შორის მე ვეთანხმები ამ კურსს. და შესაბამისად აირჩია კურსი ნაკლებად მწავედ ჩართვისა უკრაინა-რუსეთის ამბავს. სწორედ ამიტომ დაშორდა საქართველოს და ერთი თემი. არა, არა, სწორედ თუ დავამთავრებ აზრს. სწორედ ამიტომ დაშორდა მათი პოზიციები და სწორედ ამიტომ აირჩიეს ის ხალხი, რომელიც მწავედ აკრიტიკებს რუსეთს, მომხრია რუსეთთან კონფრონტაციის, რადგან ასეთი პარტია, ასეთი ხალხია უკრაინაში ახლა. ხო და ამას დაარეგულირებს. ერთი წავით შეიძლება დავიცვათ ეს სხვა რაღაცები მგონია, მაგრამ არ ვიტყვი. შალვა. შეხედე, ხო? იმდენი მაქვს საყარაკო. ყველაფერი ხო ზედაპირზედებს სინამდვილეში. თავი დავანებოთ. ისინი რას ამბობენ თავის თავზე და დაუშვათ უკრაინელებმა რატო აირჩიეს ნაციონალების წარმომადგენლები თავიანთხე თვითონ ხელისუფლება, თვითონ ეს ხელისუფლება პოზიციონირებდა რომელი ხელისუფლება? ეს დღევანდელი, დღევანდელი, ნუ ჩვენი დღევანდელი, ხო? ჩვენი, თქვენიც არის, არ არის? კი, გამოდის, კი, როგორ არა, ეხლა ნომინალურად ჩემ ხელისუფლება. მე არ მიმიცია ხმა, მაგრამ რეალურად ეგრეა. ანუ თვითონ ეს ხელისუფლება რა გიკვირთ იმ ფონზე, როდესაც თავად ეს ხელისუფლება სულ რა ცოტა ხნის წინ და ეს დამოკიდებულება ზოგადად ეხლაც ასეთია, ევრომაიდანი ჩვენი ხელისუფლების წამყვანი პოლიტიკოსების ვერბალურ ლექსიკაში წარმოადგენს ლანძღვას, იმიტომ რომ თვითონ ისინი კონკრეტული მაგალითი ის, რომ მაგალითად აი ცოტა ხნის წინ რაღაც 6 თვის წინ ამშობა გრამდელი ხნის წინ თვითონვე პოზიციონირებდნენ საკუთარ თავს იანუკოვიჩთან, იმიტომ რომ როდის კონკრეტული მაგალითი პირდაპირ ამბობდნენ, რომ ესე ვინამბობდა, ვი აღარ მახსოვს კონკრეტულად ვინამბობს, აღარ მახსოვს, მაგრამ რა მიშნევა? არა, არგუმენტები მომიგა. არა, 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 მოგიძებდი და გამოგიგზავნე. უკაცრავად დამამთავრებინეთ. როგორ კაცო? საბურავებს აგროვებენ, ჭიკაიძე ხო გამოვიდა, აი ჭიკაიძემ თქვა. ჭიკაიძემ რა თქვა, კარგით, ეხა ჭიკაიძემ. გასლაპარაკოთ. არ გამურავებს ნაცები აგროვებდნენო თქვა, კი. ღარიბაშულმას თქვა, აგერ ბატონო გამახსენდა. ეხლა შენ არა ასეთი რაღაცები. არა, როდესაც შენ ამბობ, რომ ის ევრომაიდანი თბილისში საქართველოში არ გამოვაო, როცა შენ ახსენებ თავად ევრომაიდანს უარყოფილი. მინდა რომ გამოვიდეს. უკაცრავად დამამთავრებინეთ. როცა შენ ახსენებ ევრომაიდანს უარყოფით კონტექსტში, ეს ნიშნავს, რომ შენ ავტომატურად ამ განლაგებაში იანუკოვიჩის პოზიციონირებ თავს იანუკოვიჩს. ანუ რუსული ხელისუფლება. ანუ საკუთარ თავზე მინდა. ჩემოინდა ეს ხალხი საკუთარ თავზე ამბობს. რა პოზიციაზე დგანა და რაღაცებში. მე აღარ ვიძახი, რომ იარაღის მიწოდება ღარიბაშვილმა რომ გამოაცხადა, რომ იარაღი არ მივაწერე. ასე მეკელმას თქვა. რაღა გიგულოს. კარგი, კარგი. მაგრამ ნუ ვიდავებთ სტუმრებს მივცეთ რა სიტყვა, რაღაც ის თქვა უნდა და ისიც რა არის, ეხა ჩვენ კონტექსტიდან ამოგლეჯილ ფრაზებს ხმარობთ მარტო რა. არ უთქვია და არც არ თქმულა, რომ იარაღის მიწოდებასთან დაკავშირებით ეს იყო უბრალოდ, რომ იარაღი ვერ გადაჭრის პრობლემას. ეგრე დელბაც დებალცევოში 8000 უკ
უკრაინელი ჯარისკაცი არის ალყაშემორტყმული არის. ეს არის ნათქვამი. ოროშენკო აცხადებს. ნათქვამია. ოროშენკო აცხადებს. გარიბაშვილმა დებს იმ დაგითქვა. არ მიგვაჩნია ომის ესკალაციის გამოწვევის. ო არა ბატონო, თქვენ პარტიები მაშინ გინდათ გამოიარა. არა, კი, ნათქვამია. იარაღის მოწოდება ომის ესკალაციის გამოწვევის. და ცუდი რა არის მაგაში ცუდი? ხოდა რა გიგოთ ახლა ის ხალხი იხვეწება რომ ომი მოგვაწოდეთ იარაღი. ბატონო, ეს გამოწვევა არა, იარაღი არ მიწეთო. კაცო, მერკის მერე გიგრი. ბატონო, ამას საუბრობს თქვენი სალაზღავი სიტყვა რო გახდა და იანუკოვიჩი კაი ტიპი და თვითონ ამბობს ამას მერკელმა ევრომაიდანში გულისხმება სამხალხო ეს მერკელია საქართველოს. კარგი, კარგი, რაღაცას ამბობ და ნიკა და შემდეგ გიორგისთან გადავა. ისრაელში იყო სიმონ ვიზენტალის სიმონ ვიზენტალი, რომელიც კარგად იცით რომ ნაცისტები რომლებსაც ვერ ახორციელებდნენ ებრაელები იმ ნაცისტების გასამართლებას შემდგომ ხდებოდა ჩამოყვანა. მე მინდა უთხრა სააკაშვილს, რომ ალბათ საქართველოსი შეიქმნება, თუკი ჩვენ ვერ მოახერხებთ ამ ხალხის ადეიშვილის, სააკაშვილის ჩამოყვანა, შეიძლება მსგავსი მეთოდებითაც მოხდეს ამათი ჩამოყვანა. იმიტომ რომ შეურაცხყოფა ერის, როდესაც წითელი ცირკულარი ძებნლი ხდება უკრაინაში ბიზნესმენებს. ალბათ იქ იმიტომ შეიყვანეს ადეიშვილი, კარგად დაატერო. არა, წითელი ცირკულარი ძებნლი. ქართველი ერის შეურაცხყოფა. მე არ გძნობ თავშეურაცხყოფა. ვერ რა თქმა უნდა, არ იგძნობ თავშეურაცხყოფა. 10000 ის 9 9 წელი იყო რამდენად ედემი და ქართული ხალხი იყო ქართული ხალხი იყო ნამდვილად კანძა თქვენ ვერ იძლევთ ხალხი რა თქმა უნდა ვერ იძლევთ არა ამა 9 წელის გამნალობაში რაც ამ ხალხმა გააკეთა დღეს ნიშნავენ ამ თანამდებობებზე თქვენ 9 წელი რო არ ქონდეთ რო რითი გაამართლებთ თქვენ უნიჭობას თქვენ კოლაბორაციონიზმს ვის უნიჭობას აბსოლუტურს ამ ხელისუფლების და მისი მომხრეების ამ ხელისუფლების ეყოფა ის დასაც მაგრამ ეს უკვე გამართლება როგორ შეიძლება წარმოგიდგენიათ ეხლა მე რომ მეზო აი დუტა არის შენ მეზობელი ხო არ მეზობლები აი შენ ხვდა დუტა მეზობლები ხართ მაიადა თქვენ ხართ მეზობლებიო პრაქტიკულად აი შენ ხვდა მე დუტა გამარჯობა არ ვუთხარი ერთ რა ვუთხარი ორჯერ ვუთხარი და მერე დუტა შემდეგ ხე მესამე დრო შეხვდება აღარ მეტყვის გამარჯობა და შეიძლება დაბადების დღე რო კონდეს მაყვალა ჟუჟუნა და ნარგიზა დაპატრიჟდა მე არ მისვას იმიტომ რომ აღარ ვარმევ გამარჯობას ანუ მიზე შედეგობრივი კავშირი ხო არსებობს ერთხელ როგორც იტყვენ აი სვინიუ პადლაჟილი ოკუპანტის ენაზე ერთხელ პადნოშკას დაუდე ერთხელ ფეხი დაუდე მეორეჯერ დაუდე ეს ხელისუფლება დიდან მოსვისა იმდენად იყო შესული ესე იგი პუტინის მამბემლური იმითი იყო მეინსტრიმი რომ აქ არა გენერალი როლებს უკრაინა ესე იგი აღმოვაჩინე რომ შავამხავს ეხა გასაკეთებელი სტუმრები ის უნიკალური ბოდიში ის ურთიერთობის კალაპოტი რომელშიც აი ეს ცუდი ურთიერთობა რო არის აი შეხედე შენ კითხე მანანას ხო მანანა ყობათის ხო კითხე რომ იქნებ თქვენი კომუნიკაციის ბრალიო რასაკვირველი კომუნიკაცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქაბატონო მაგრამ დრო კომუნიკაცია იდეალური რო კონდეს შინაარსი თუ არ უგანდა კომუნიკაცია რო ზედაპირულად საუბრობ რომელ უსაგნოდ ადამიანი არა ზედაპირულად რომელიც ამბობს რომ არ მისეთ იარა შეიარაღებია ბიჭო მაგას რომელ უსაგნოდ ჩვენ სვეტი იარაღის მიცემის საკე რა რაღაც უკვე ამაზე ეს ეს ჩვენ წვეთ არა ერთი წუთით რა ძალიან მწხოთ ესე მომისხდენ აქედან რა მისი შავა რა ხოფერია და უცებ ესე იგი აი ეს ყველაფერი ხეს ერთი წუთით აქეთ უნდა გადაგაწევდე დილეტანტი ერთი წუთი რატო აბრალებთ კაცო ამ ხეძულება თავი პრობლემები აქვს მერკელი პოლონეთი რატო აბრალებთ მერკელი პოლონეთი ყველა იცავს რომ იარაღი არმია წვეთ მომისმინე თემაშია მერკელის სხვა პოზიციაში კარგი მე მიშა სააკაშვილს დაუბრუნდა არ არის ოკუპირებული ორი რეგიონი ოკუპირებული კარგი კარგი ეხლა ვერ გავიგე გერმანია და საქართველოს ერთ პოზიციაში მაია ძალიან ოკუპირებული რო იყო სააკაშვილის დროს ასაკეთებდა მიხეილ სააკაშვილი იქიდან რომ ჯიღის აქეთ უნდა გადმოვიდეს სადიკო ბაში სადიკო სააკაშვილი სააკაშვილი რო არ ყოფილიყო ორი მინუტი იყო შემძვალი ერთი კარგი კარგი არა სადიკო სააკაშვილი რო არ ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი 4 წლით ადრე იჯდებოდა თბილისში ბიძინა პუტინი მოიყვანდა ივანიშვილი რა ყოფილიყო კალბატონო მაია დღეს აქ იქნებოდა საქართველოს აქეთ გადმოვიდეთ აქეთ ხალხი სოფლიო ევროპა ამერიკა უჭერს ხას არ მაგრამ აი სიმპათიით არის განწყობილი იგივე მიხეილ სააკაშვილისა და მისი გუნდისადმი და ხოლოდ ესე იგი ოცნება და პუტინს არ მოსწონს და ნუ როგორ მე გადავიტანთ ახლა აგიაშულსა ნიკასო არ ნაყარება პიკასო თასი კლავს თურმე პიკასო რა დაუშავე ნიკასო მადლობა მადლობა გიორგი მიქანაძესთან გადმოვდივ
ხალხთან აიასთან მაგ ერთი ნუ გაილანძღება იმ ადამიანებზე, ვისაც განსხვავებული პოზიცია აქვს მისი პოზიციებისგან. ხოდა ეხა აღარ შეუშალოთ რა ხელი დასასრულისკენ მიდივართ. მე საერთოდ მაინტერესებს თქვენი კომპეტენცია, მაინტერესებს თქვენ ბრძანდებით ხატვარი, ბრძანდებით პუბლიცისტი, ხო? თქვენი რა კომპეტენციით აფასებთ? რატო გონიათ? საზოგადოება არა, საზოგადოება აფასებს. იგა მესმის, უბრალოდ ეს ადამიანი აქტიურობს, მაგრამ შეურაცხყოფები, კომპეტენცია, ხო შეიძლება რაღაც განსაკუთრებული დამსახურება, სულელები ხართო და რაღაცა განსაკუთრებული დამსახურება გქონდეთ, ხო? თქვენი კარიერიდან ერთადერთი იწერებით პუბლიცისტიკას ქართული ოცნების ლანძღვის და ერთადერთი დამსახურება თქვენი დედა, რომელიც ლექსებს წერდა, ხო? და ასევე იყო დაუშვათ წინამთავრობასთან, კი, წინამთავრობასთან ჩემ კომპეტენციას გაარკვევ და ამიტომ ელემენტარული ქართული ისწავლეთ, იწერებით რო იძახით. ხო, ნუ ბჭყალებს შეიძლება თქვა. ერთადერთი ნიწერები. მე ხოდაშორის. ერთ რამეს ვიტყვი, აქ რო აფასებთ ასე და ლანძღავთ სხვა ადამიანების აზრს, ხო ეს არ შეიძლება რო გააკეთოთ ელემენტარულ დონეზე და მე გირჩევ. მე გირჩევ. მე გირჩევ, ხო თავი შეიკავოთ რა ესეთ რაღაცა. დენი ლანძღვა მინდა დავსა, უკაცად ლანძღოში მინდა. და გარდა ამისა, რუსეთ საქართველოს ურთიერთობებზე რო საუბრობთ, ამაზე კომპეტენცია უნდა გქონდეს. კარგი, კომპეტენცია. გამიხილავთ ამ კარეზემეთი კომპეტენცია. არა, უბრალოდ არ შეიძლება შეურაცხყოფის მეტი. კარგი, მე მინდა ბოლო კითხვა დავსვა თითოეულ კომპეტენციას. რა შეიძლება შემდეგ საკითხი? მე არავარ ხელისუფლების წარმომადგენელი. ეხლა რა შეიძლება შემდეგ საკითხი? მე ვფიქრობ, როდესაც ამ ადამიანებს აქვს დანაშაული წაყენებული, თვითონ იდეაში რომ წინამთავრობა წავიდა იქ ურჩევლად, არაფერი არ არის, პრობლემა არის იმაში, რომ ეს ადამიანები იძებნებიან და პრობლემა არის დიპლომატიურ ურთიერთობაში. უნდა იყოს, უნდა გაფუჭდება, კი, გაფუჭდა, მაგრამ მე ვფიქრობ, დაახლოებით მაქსიმუმ 2 წელიწადში იქ თუ მოგვარდა ის პრობლემები, გააზრებული იქნება ყველა პრობლემა და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ აღარ იქნებიან, დავუშვათ კვიტაშვილი, აი რა კრიტერიუმი შეიძლება დანიშნო მინისტრად. ჯანდაცვის სამინისტროში იყო ცნობილი, ჯანდაცვის სამინისტროში იყო ცნობილი წარუმატებელი რეფორმებით, განათლება იმაში. გარიბაშვილს რა ნიშნავს? ჯავახიშვილის უნივერსიტეტში აბუნდა სტუდენტები ერთმანეთს დააპირისპირა, განათლების დონე იყო ნოქმემოდა. ეს ადამიანი წაიყვანეს კიევში, ფაქტია, რომ იმ ადამიანის კომპეტენცია არავის არ აიყვანეს. მადლობა გიორგი. დიდი მადლობა ნინო ბჟანე და ბოლოს ახე და ვასრულებ წინგველობა, ძალიან საინტერესო ექსკლუზიური რეპორტაჟი ციხის სკანდალზე აწამებენ. თუ არა კი, დღემდე ხალხი ციხეში დარეგულირდება ეს საქმე. ამაზე არის რეპორტაჟი. ნინო გისმენთ, გაფუჭდება თუ არა თქვენი აზრით ურთიერთობები იმის გამო, რომ ადამიანები, რომელსაც ბრალი აქვს აყენებული, იძებნებიან და ასე შემდეგ დღესი დაინიშნა. ფიქრობთ, რომ მინიმუმ უხერხული მდგომარეობა შეიქმნება ქვეყნებს შორის, რადგან ჩვენ ვართ მეგობრული ქვეყნები და მეგობრობა არ არის ცალსახად, ხო? იმიტომ რომ აქეთ არის ქართველიერი და არის ნაციონალური მოძრაობა და მათ გააკეთეს ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ და შესთავაზეს მაღალი თანამდებობები და ეს ცოტა მინიმუმ უხერხულია, ცოტა სხვა სიტყვებზე რო არ გადავიდეთ. მადლობა, ნიკა გისმენ და მაია დაასრულე. მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან დიდი საუბარი იყო ივანიშვილზე და მის გუნდზე და მე ვფიქრობ, რომ დღეს რომ ეს ხალხი არ მოსულიყო და მიხეილ სააკაშვილი ყოფილიყო ხელისუფლებაში, რუსები იქნებოდნენ თბილისში და მიხეილ სააკაშვილი გვადღესასწაულებდა ჩვენ კლავ მორი გამარჯვებას და საქართველოს იქნებოდა ცესხლის არში მოქცეული. დღეს გუშინწი გამოვიდა სარკოზი, ყოფილი პრეზიდენტი და თქვა, რომ ჩვენ ყირიმი უნდა ვაღიაროთ. ჩვენ კარგად ვხედავთ ევროპის დამოკიდებულებას მიმდინარე მოვლენების მიმართ. ჩვენ დავიტყვეთ ეს ცალსახად. არა, არა, ვხედავთ იმ ამასთან საერთოდ აღარ არის საუბარი. ყირიმზე ქალბატონო ეკა საერთოდ აღარ არის საუბარი. საუბარი არის დონბასზე. მოკლედ ძალიან. არა, იმაზეა საუბარი, რომ ჩვენ გვიჭირავს ძალიან სწორი პოლიტიკა დღეს. არ შეიძლება ჩვენ შევყოთ თავი ლომის ხახაში. რუსეთთან დაკავშირებით აი ესეთი პოლიტიკა უფრო მიზანშეწონილია, ვიდრე რუსების მიმართ ესეთი გინება და ჟანგიანი ტანკები ჩავალთ ჩვენ იქ. ეხლა დამემართა ანანა კობაკიშვილი უკვე ჩემი პროდიუსერისგან. დრო, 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 ერთი წუთი მხოლოდ მაინც. ერთი წუთი და არავინ არ გამატყი ბატონო. ეს ძალიან კარგია, რომ და ჩვენ შეიძლება ჩემი ერთი ბოდიში. და ჩვენ შეიძლება ვაგინოთ, მაგრამ ხელისუფლებამ არ უნდა აგინოს. სააკაშვილი რო იძახდა ლილიპუტინიო და ჩვენ რუსები ჟაგიან ტაკებს მოუგებთ, ეს არ შეიძლება. ჩვენ და შეიძლება ვაგინოთ. არა, არა, არა. სააკაშვილი არ უნდა აგინოს. კარგი, მაია დაასრულე. ანანა კობაკიშვილი ძმას, მესამე მსოფლიო ომს გააჩაღებსო სააკაშვილი უკრაინაში. ზუსტად
და ამაზე მინდოდა თქვა ამასთან კორელაციაშია რომ ძალიან კარგია რომ ჩემთვის უცნობ ახალგაზრდა კაცთან რომელიც მე თურმე ნუიტყვი და კომპეტენციას მიწუნებს ისე რომ არის ის ეთყობა როგორ წერდი დიპლომატია პოლიტიკაში ხელი მოგიმართოთ ხატვაში მე არ ვიცი მაგრამ დამშვიდით მე არ ვარ მე ვერ ნახე თქვენი ნახატები რონალდო რონალდ რეიგანს ვერ ნახე თქვენი პუბლიკაციები რომელიც არის აღიარებული და ბოდი შვიფტი მაგრამ შეიძლება რაღაც არის რომელიც არ ვიცი მაგრამ მე ვერ ნახე ინტერნეტში ვერ ნახე დამშვიდით მე კი არა არ ვიდა არ ვადრი არავის ამ რონალდ რეიგანი მსახიობი იყო მაგრამ მე-20 საუკუნის უდიდესი პრეზიდენტი იყო შეერთებული შტატები ასე რომ თქვენი მე მხატვარი ვარ თუ სანტექნიკოსი ეს ჩემი საქმეა და როცა ჩემი შვილის ხელა ახალგაზრდა რომელმაც საერთოდ ქართული მეტყველება არის ის და იწერებას ამბობს წერს მაგივრად ის მიწუნებს კომპეტენციას მე მეღიმება თქვენი კომპეტენცია ჩანს თქვენ ეხა იმას რა ხია ეხა რა შეიძლება ნუ დავაკარგი და თქვენზე დრო დიდი პატივია ჩემ კარგი თუნდა დავა რა შეიძლება თავარზე მიდა ვაპა თავარზე მიდა პატივს ვეძებდი და ვერ ვიპოვე ინგა თუ შეიძლება რა გისმენთ კომპეტენციაზე იყო ლაპარაკი და ძალიან კარგია რომ ამით ვასრულებთ იმიტომ რომ თავარი მიზეზი რის გამოც უკრაინის ხელისუფლება დაპატიჟა სააკაშვილი და მისი გუნდის წარმომადგენლები არის სწორედ კომპეტენცია სწორედ ბოდიში არ მოგწონს არა შალვა დრო არა სწორედ რო ვესმის რო ვერ ეს არა ეხვეწები ერთი პატარა კაცი გაცხადება რომ უკრაინული არმია რუსეთს დაიპყრობს კომპეტენტური კაცის გაცხადება რა არა სწორია დამამთავრებინეს შალვა იმიტომ რომ ერთადერთი ნიშნით შეიძლება პოლიტიკაში სერიოზულ ხალხში და ის არა იმ პოლიტიკაში ჩვენ როგვარ შინ გამომწვარი დღეს სერიოზულ პოლიტიკაში არ არსებობს ნეპოტიზმი არავის არ აინტერესებს ის ბიძაშვილი ხარ და კლასელი ხარ და ეს სასაცილოა რასაც მანანაკობა ხიძელაპარაკობს საერთოდ აი ფსიქიატრიის კარგი დარბი ერთადერთი მთავარი კრიტერიუმი რის გამოც სინა აი პასუხი იდოს სინამდვილეში ზედაპირზე აი ამდენი ვილაპარაკეთ და აი მოწეულ სტუმრებს სამწუხაროდ არც ერთ მარტო ნამდვილი მიზეზი პროფესიონალები არიან ეს ხალხი არის პროფესიონალი და ერთი პროფესიონალები არის შავამ წაიღო 5 წუწამი 5 წამს ამაგდებენ აი რამე უნდა გითხ თუ შეიძლება აი პრობლემა და კომპეტენტური კაცი მესამე სოფლიო ბოდიში მესამე სოფლიო ომის გაჩაღებების მიხელ სააკაშვილის მიერ მანამ მანანა ყობახიძე ანთებულ ტვინში ეს ფანტაზმები დაიბადეთ რუსეთს დაიპყრობს უკრაინის არმია ხო სხვა რაღაცა თქვა მან ან სხვა რაღაცა ხალხო მასვა რუ უკრაინას იმ თავისი აი გმირული იმით იგეს, იმიტომ რომ ის იცავს ის ხალბატონო რაია ნაცალურ პოლიტიკურ დრო დაიბრუნა. არა ბატონო, არა. მე ჩემ ქვეყანას უჩაყვები. ძალიან ჩაყვებით. პუტინი და ივანიში. ჩაყვებით პუტინი და ივანიში. პუტინი რაშია? ორი წელი დაგჭა. ორი წელი დაგჭა. აგერ მერის მოადგილე ქურდი, აგერ ფოთის მერი ქურდი. გუგულავა ციხეში ის ადეიშვილი. ვის ადეი? გუგულავა რაია? ადეიშვილი გაიო. თბილისი და გუგულავა დამსახურება. მადლობა, არა დრო აღარ. ბაბაძე მართლა რაღაცა გამაგდებენ ეთეში და თქვენთან ერთად მომიწევს სახში წამოსვლა ეს ამ სისულელეებს და კინკლაუბებს თავარი ჩეყვარე მეგობრებო სისულელეები რას ვაპარავთ სისულელეა მაია დრო აღარ გვაქვს რეკლამის დრო მოვიდა ნახევარი წამი მეგობრებო აი ერთი რამე მინდა გითხრათ თავარი დღეს ჩვენ ყველანი მდგავართ გლობალური, აი ჩვენ თვალწინ ხდება ის, რაც მოხდა 100 წლის წინ, აი გლობალური, აი გეოპოლიტიკური ცვლილებების წინაში. ძალიან დიდი ფუფუნება რითი ვარ დაკავებულები, ხალხო? დავაკეთოთ სამეფოს მიიღებენ. სააკაშვილის და სააკაშვილის ძიძული. ნუ გაიზულებ თქვენი ქვეყნის მტრობას, იმიტომ რომ ორ წელიწადში ივანიშვილის დაობა აღარი არსებობს. სააკაშვილის უდან იძნება. უდა. მოქალაქე ხამატო მაია, მოქალაქეობას ყოვებენ და როგორ გადაბრუნდებიან? მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ვიდრე სხვა თემაზე გადავალთ, მე გადავხდი დიდ მადლობას გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნინო ჩარკვიანი, გიორგი მიქანაძე, ნიკა მჟავანაძე და მაია ორჯონიკიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები და კიდევ ერთხელ ამბობთ დავასრულებთ.